სემეკმა 24 ივლისს ელექტროენერგიის სისტემურ გათიშვასთან დაკავშირებით საკითხის შესწავლის პირველადი შედეგები წარადგინა. ამ და სხვა თემებზე გიყვებით რამდენიმე წუთში. თბილისის ტრამვაის ტენდერის ერთ-ერთი მონაწილე თურქული კომპანია შედეგების ანულირებას ითხოვს. კომპანია ამტკიცებს, რომ გამარჯვებულად შერჩეული ერთობლივი საწმრო EYE სატენდერო მოთხოვნებს არ აკმაყოფილებს. ივნისში ფულად საკრედიტო დანაშაულებზე დევნა 19 პირის მიმართ დაიწყო. უმეტესობა ყალბი-ბარათების დამზადებას, გასაღებას ან გამოყენებას უკავშირდება. მსოფლიო ბანკი ეროვნული ბანკის საბანკო სარეზოლუციო ფონდს $35 მილიონ გამოუყოფს. შეთანხმება უკვე მიღწეულია. ბაჟაფშაველას გამზირზე City Mall-თან ბასლაინი იხაზება. მერია აცხადებს, რომ მიზანი არსებული ქაოსური მოძრაობის მოწესრიგებაა. შუადღემშვიდობისა, SBMG-ა რეგიონის წამყვანი ბიზნეს მედია სააგენტო. საქმიან ამბებს BMG-ს გუნდთან ერთად ელენე გოგბერაშვილი წარმოგიდგენთ. 2026 წლის 24 ივლისს მომხდარ სასისტემო ავარიასთან დაკავშირებით საკითხის შესწავლის პირველადი შედეგები წარადგინა სემეკმა. პირველი არხი მარეგულირებელ კომისიაზე დაყრდნობით წერს, რომ 2026 წლის 24 ივლისს საქართველოს ენერგოსისტემა პარალელურ რეჟიმში მუშაობდა აზერბაიჯანის ენერგოსისტემასთან 320 კილოვატი ძაბვის ელექტროგადამცემი ხაზების მეშვეობით. დაახლოებით 0 საათსა და 10 წუთზე მოხდა საქართველოს ენერგოსისტემის გამოყოფა აზერბაიჯანის ენერგოსისტემიდან და საქართველოს ენერგოსისტემა დარჩა იზოლირებულ რეჟიმში, რა დროსაც დაიწყო სიხშირის და ძაბვის ვარდნა. აღნიშნულმა მაჩვენებლებმა მიაღწიეს იმ მნიშვნელობებს, რის შედეგადაც ენერგოსისტემაში დაიწყო კასკადური გამორთვები, როგორც ელექტროსადგურების, ისე მომხმარებლის. შედეგად კი მოხდა ენერგოსისტემის სრული ჩაქრობა. როგორც სემეკი აცხადებს, აღნიშნული ფაქტის განმაპირობებელი ერთ-ერთი გარემოება გახდა ქვესადგურ ქუთაისი 220-დან გამომავალი 100 კილოვოლტი ძაბვის ელექტროგადამცემი ხაზი გეგუთი, რომელიც წარმოადგენს ენერგოპრო ჯორჯიას საკუთრებას. სემექს მიაჩნია, რომ საქართველოს სახელმწიფო ენერგოსისტემა არ უნდა დალოდებოდა ელექტროგადამცემ ხაზებზე სრულფასოვნად სწრაფმოქმედი დაცვების მოწყობას და უნდა განეხორციელებინა არსებული რელური დაცვის და ავტომატიკის გადაანგარიშება, რათა მინიმუმამდე დაეყვანა თუნდაც აზერბაიჯანთან გამყოფი ავტომატიკის ამოქმედების ალბათობა და ემოქმედა საქართველოს ენერგოსისტემის საიმედოობის და მდგრადობის უზრუნველყოფის ინტერესების შესრულებისთვის. მარეგულირებელს მიაჩნია, რომ მოცემული საკითხი საჭიროებს ორი მიმართულებით კვლევას. პირველი გახლავთ კავშირის გაწყვეტა აზერბაიჯანთან და მეორე საკითხი საქართველოს ენერგოსისტემის იზოლირებულ რეჟიმში მუშაობის უნარიანობის ნაწილში. თბილისის ტრამვაის ტენდერში მონაწილე თურქული კომპანია შედეგების ანულირებას ითხოვს. თბილისში დიდი დიღომი დიდუბის ტრამვაის ხაზის და დეპოს მშენებლობის საერთაშორისო ტენდერში მონაწილე თურქული ერთობლივი საწარმო ამტკიცებს, რომ გამარჯვებულად შერჩეული EYE სატენდერო მოთხოვნებს არ აკმაყოფილებს, რის გამოც მისი დისკვალიფიკაცია უნდა მოხდეს. საჩივარში YDA გიულმერკი აღნიშნავს, რომ მისი წინადადება სრულად შეესაბამებოდა სატენდერო მოთხოვნებს და შეფასების შედეგად მეორე ყველაზე დაბალი შეთევაზება იყო. ამასთან სატენდერო დოკუმენტაცია პრეტენდენტებისგან ახალი ტრამვაის დეპოს, როგორც პროექტირების, ისე მშენებლობის გამოცდილებას მოითხოვდა, თუმცა მათი შეფასებით EYE-ის მსგავსი გამოცდილება არ გააჩნია. ამასთან აღნიშნული კომპანიის 297,7 მილიონიანი წინადადება დამკვეთის მიერ განსაზღვრულ სავარაუდო ღირებულებაზე დაახლოებით 31%, ანუ თითქმის 129 მილიონი ლარით ნაკლებია. მომჩივანი თბილისის სატრანსპორტო კომპანიას თხოვს გადაამოწმოს გამარჯვებული კონსორციუმის გამოცდილების დამადასტურებელი დოკუმენტები, გამოაქვეყნოს სატენდერო დოკუმენტაცია და საჩივრის სრულ განხილვამდე ხელშეკრულებას ხელი არ მოაწეროს. ამასთან კომპანია მოითხოვს, რომ EYE დისკვალიფიცირებულად იქნას ცნობილი თუ დადგინდება, რომ ის სავალდებულო საკვალიფიკაციო მოთხოვნებს არ აკმაყოფილებდა, ხოლო კონტრაქტი მათ ერთობლივ საწარმოს მიენიჭოს. ბაჟაფშაველას გამზირზე City Mall-თან ბასლაინი იხაზება. მერია განმარტავს, რომ გადაადგილების ახალი სქემა სავაჭრო ცენტრ City Mall-ის მიმდებარედ არსებული ქაოსური საგზაო მოძრაობიდან გამომდინარე შემუშავდა. მუნიციპალიტეტის ცნობით, მუნიციპალური ტრანსპორტის შეუფერხებლად გადაადგილების მიზნით თავხელიძის ქუჩიდან ბაჟაფშაველას გამზირზე ავტობუსის ზოლი დაემატება, თუმცა არ შეიცვლება სამანქანო ზოლების რაოდენობა არც ერთი მიმართულებით. ასევე ქავთარაძის ქუჩაზე გამტარუნარენობის გაზრდის მიზნით დაემატება ერთი სამანქანო ზოლი, ყაზბეგის გამზირზე კი საგზაო მოძრაობა უცვლელი დარჩება.
2026 წლის მეორე კვარტალში განხორციელებული ვიზიტებისას გაწეული ხარჯები 3 მილიარდ ლარს გაუტოლდა, რაც 13%-ით ნაკლებია წინა წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელზე. საქმის მონაცემებით ვიზიტზე საშუალო ხარჯი 2025 წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 9%-ით შემცირდა და 1922 ლარი შეადგინა. მეორე კვარტალში საქართველოს ტერიტორიაზე დაფიქსირდა საერთაშორისო მოგზაურების 1,700,000 შემოსვლა, რაც 5%-ით ნაკლებია წინა წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელზე. აქედან საერთაშორისო ვიზიტორების მიერ განხორციელებული ვიზიტების რაოდენობამ 1,500,000 შეადგინა, რაც წლიურად 4,5%-ით ნაკლებას წარმოადგენს. საანგარიშო პერიოდში საერთაშორისო ვიზიტორების მიერ განხორციელდა 1,2 მილიონი ტურისტული ტიპის ვიზიტი, რაც 2,7%-ით ნაკლებია წინა წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელზე. მეორე კვარტალში ვიზიტორების ყველაზე დიდი რაოდენობა 380,000 დაფიქსირდა რუსეთიდან, 287,000 თურქეთიდან, სომხეთიდან კი ქვეყანაში 199,000 ვიზიტორი შემოვიდა. საქსტატის ინფორმაციით უცხოელი ვიზიტორების ხარჯებში ყველაზე დიდი წილი 27% საკვებსა და სასმელზე მოდის. მეორე ადგილზეა საყიდლები, ხოლო მესამეზე განთავსება. როგორ აისახება დაბალმხარჯველი ტურისტების შემოდინება ქვეყანაში სასტუმრო ბიზნესზე? სტუმართან გავაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს სასტუმრო ლაჰილის მფლობელი ლევან დადვანი გვერდთვება ახლა ჩვენ სვანეთიდან. ლევან, მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ გვითმობ დროს და პასუხობ ჩვენს კითხვებს. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. ლევან, პირველ რიგში მინდა გკითხოთ ტურისტული სეზონი როგორ მიმდინარეობს ამ მოცემულობით სვანეთში. ჩვენ ახლა მოუყევით მაყურებელს, რომ თუ წინა წელს შევადარებთ, წელს საგრძნობლად არის შემცირებული ის საშუალო დანახარჯები, რომელსაც თითო ტურისტი ხარჯავს საქართველოში. ეს მიუთითებს იმაზე, რომ მაღალმხარჯველი ტურისტი ფაქტობრივად იშვიათობაა ჩვენს ქვეყანაში. ეს როგორ აისახება სასტუმრო ბიზნესზე, მათ შორის როგორ აისახება კონკრეტულად თქვენი სასტუმროს მუშაობაზე? გისმენთ. ამ მომენტში ყველაზე აქტიურია ახლა სეზონი მესტიაში და სვანეთში და ამ მომენტში ტურისტების ნაკლებობას არ განვიცდით, მაგრამ რაც განაცხადეთ, რომ ხარჯულობით უნარი შემცირებულია, მაგაში გეთანხმებით, სეგმენტი სრულად გამოიცვალა და გადავედით თითქმის მთლიანად უკვე აზიაზე. ლიდერობს ჩინეთი, სვანეთის რეგიონში მაგ მხრივ და სურათი არის რადიკალურად შეცვლილი წინა წლებთან შედარებით, იმიტომ რომ სასტუმროებში თვითონ განთავსებაში თანხას ნორმალურად იხდიან, დიდად არ შემცირებულა, უბრალოდ ცვლილებები გამოიწვია სხვადასხვა ტურიზმში ჩართულმა სეგმენტებმა, მაგალითად როგორც არის ყვების ობიექტებმა, გიდებმა, ცხენების ტურებმა, იმიტომ რომ მათთვის თავარი დაინტერესება არის სასტუმროში განთავსება და რაღაც ადგილზე სურათის გადაღება. მეტი დიდად თანხებს ფაქტურად არაფერში არ ხარჯავენ, სასტუმროს რესტორნებიც ძალიან ისეთ რეჟიმში მუშაობენ, რომ თითქმის შეკვეთები აღარ არის. არა იმიტომ რომ ცუდი იყო, ან არა იმიტომ რომ ძვირი არის, არ არის ჩვენი რეგიონი ძვირი, იმიტომ რომ რაც უცნაური ის არის, თავიანთი საკვებით მოდიან უმეტესობა აზიიდან. ჩამოაქვთ თავიანთი საკვები და ძალიან უცნაური სიტუაცია ტურიზმის. ალპური ტურიზმის ნიშა ფაქტიურად დავკარგეთ. ტურისტები დავკარგეთ და აზიურზე ვართ გადასული, რომელიც ესეთ კითხვის ნიშანს აჩენს ჩემთან, რომ ჩემთვის რომ რა იქნება ზამთარში, იმიტომ რომ ზამთარში მოგეხსენებათ, ზამთრის ტურიზმით ძირითადად დასავლეთის ქვეყნები არიან დაინტერესებული, სადაც თხილამურზის რეალის კულტურა არის აზიაში, მხოლოდ ორ ქვეყანაშია, კორეაში და იაპონიაში. კი ბატონო ლევან, ჩვენ გვახსოვს, როცა გათვლა იყო მაღალმხარჯველ, განსაკუთრებით ევროპულ ტურისტზე, ამისთვის საკმაოდ სოლიდური, ასე ვთქვათ, მათ შორის ფინანსებით დახარჯა კერძო სექტორმა, რომ ასე ვთქვათ, საჭირო ხარისხის სერვისი დაეხვედრებინა მათ შორის ადგილზე. ახლა როცა ეს სეგმენტი შეიცვალა და თქვენს ამბობთ, რომ აზიელ ტურისტს ნაკლებად შეიძლება აინტერესებდეს ის, რაც ევროპელს, თავად კერძო სექტორი, ასე ვთქვათ, რამდენად ცდილობთ, რომ რაღაც თქვენს გადაეწყოთ და გარკვეული სერვისი შესთავაზოთ აზიურ ბაზარს, რასაც ისინი ითხოვენ. ამ შემთხვევაში თავად სერვისის ნაწილში თუ მოხდა ცვლილება, რომ თქვენს, ასე ვთქვათ, ამ კონტინგენტის ცვლილებას მზად დახვდეთ. რახან ესე აქტიურად ეს სეზონი არის, შეიძლება ითქვას, რომ უფრო ადაპტაციის პერიოდში ვართ ახლა. გადაწყობა პრინციპში ალბათ უფრო რაღაც მომენტში კადრების შემცირება შეიძლება გამოიწვიოს, იმიტომ რომ იმდენი
დატვირთულობის გამო რაღაცების კეთება აღარ გიწევს და ფაქტიურად ბევრი რაღაცის ჩახსნა გიწევს აქედან გამომდინარე და ხო ადაპტაციის პერიოდია და ალბათ უფრო სეზონის ბოლოს გამოჩნდება რა უნდა გავაკეთოთ და როგორ უნდა დავხდეთ მომავალ სეზონს მზად. მაგალითად წელს წინა წელს იყო გახსნილი, წელს აღარ არის, იმიტომ რომ ვერ იმუშავა, ან არ გაამართლა. ჩინური რესტორანი იყო მესტიაში გახსნილი, კონკრეტულად ჩინური კერძებით და ერთ-ერთი ადაპტაციის დასაწყისი ეგ იყო, მაგრამ არ გაამართლა და წელს დახურულია. ალბათ არ გაამართლა, იმიტომ დახურული. კი ბატონო, ლევან, როგორც თქვენ სასტუმროში, ასევე თქვენ კოლეგებთან გექნებათ ინფორმაციის გაცვლის საშუალება, როგორია დატვირთულობის მაჩვენებელი? ერთი მხრივ რომ ეს ადამიანები ბევრს არ ხარჯავენ, თუმცა თუ განთავსებაში იხდიან ფულს, საინტერესოა, როგორია ეს მაჩვენებელი დატვირთულობის თვალსაზრისით? დატვირთულობის თვალსაზრისით ნამდვილად ვერ ვიტყვი, რომ დაწეულია, იმიტომ რომ მოგეხსენებათ თვითონ რაოდენობა ბევრი ჩამოდიან. ძირითადად ადრე მანქანებით რომ მოდიოდნენ, ახლა ეგ შეიცვალა და უფრო მოდიან ავტობუსებით. რაოდენობაში თავიდანაც ვთქვი, რომ სასტუმროებში რაოდენობაში ცვლილება დიდად არ მომხდარა და ალბათ იგივე ნიშნულზე ვმუშაობთ, როგორზეც ვმუშაობდით. სხვა სეგმენტებს დაეთყო, რაც აღნიშნე რესტორნებში და ასე შემდეგ. რაოდენობა იგივეა. კი ბატონო. ასე უბრალოდ მაინც ყოველ წელს რაღაცა რომ იზრდებოდა ფასების ცვლილება ყოველ წელს მინიმალური გვიწევდა. წელს უკვე ეგ აღარ მოხდა, იმიტომ რომ ფასის მიმართებაში ძალიან გადახდელმონარიანობასთან დაკავშირებით ისევ არ უნდათ მომატებული თანხის გადახდა. კი ბატონო, ლევან, ინფრასტრუქტურულად რამდენად შეიცვალა, თქვათ, სურათი სვანეთის რეგიონში, ამ მხრივ იყო გარკვეული გამოწვევები, დღეს მოცემულობით რა არის ის მთავარი, თქვათ, შემაფერხებელი თუნდაც ტურისტებისთვის, რომელიც მისახედია რეგიონში? შეიცვალა ის დადებითისკენ, რომ მიმდინარეობს ზუგდიდი მესტიის გზის რეაბილიტაცია. ეხაც მიმდინარეობს და სწრაფი ტემპებით მიდის. ასევე მოგეხსენებათ ლენტეხი უშგული გზა გაიხსნა, რომელზეც დატვირთულობა მოიმატა. მაგრამ მაინც პრიორიტეტად ჩემი აზრით რჩება გადაღებული ლენტეხი მესტიის გვირაბი, რომელიც აუცილებელია რეგიონის სწორი განვითარებისთვის, თუ გვინდა რომ მივახციოთ ისეთ ნიშნულს, როგორიც არის ევროპის სამთო-სათხილამურო კურორტები. კი ბატონო. საერთაშორისო აეროპორტიდან მინიმუმ 2-3 საათში ადამიანს შეეძლოს ზამთრის თუნდაც ზაფხულის კურორტზე ამოსვლა. კი ბატონო, ლევან, კიდევ ერთი კითხვა მინდა დაგისვათ, ეს მაინინგის თემას ეხება, ჩვენ ვიცით, რომ საბალანსო მრიცხველების დამონტაჟება უკვე მიმდინარეობს მესტიაში და ეს არის სწორედ ამ კრიპტო მაინინგთან ბრძოლის ღონისძიებების ფარგლებში. საინტერესოა თქვენი ბიზნესის გადმოსახედიდან რაიმე თუ შეიცვალა ამ ბოლო პერიოდში, როცა რამდენიმე ასეული მაინერი ამოიღეს მესტიიდან, ელექტროენერგიის მიწოდების თვალსაზრისით იყო თუ არა ამ პერიოდში ხოლმე წყვეტა, თუ ეს უფრო ზამთრის პრობლემა იყო, ანუ განსხვავება ხედავთ თუ არა ამოცემულობით, როცა ეს აქტიური ბრძოლა დაიწყო მაინინგთან მიმართებაში? ამ ეტაპზე, რადგან ზაფხულში დატვირთვა იმ ხელა სისტემას არ ქონდა, ამ ეტაპზე თქმა გამიჭირდება, რამე შეიცვალა თუ არა. უფრო ზამთარში გამოჩნდება, იმიტომ რომ ზაფხულში დენს შუქს ელექტროენერგიას პრობლემა არ ქონია. თუ ეს როგორც დაანონსდა სწორი მიმართულებით წავა, ნამდვილად რეგიონისთვის სასიკეთოდ იმუშავებს. კი ბატონო. მაგრამ აუცილებელია რეგიონში, რომელსაც პრეტენზია აქვს, რომ ტურიზმი ნომერ პირველი ერთ-ერთი წერტილი იყოს ქვეყნის ტურიზმის, ძალიან რთულია უგაზოდ ყოფნა და მუშაობა. ანუ გაზმომარაგებასთან დაკავშირებით პრობლემები აქტუალურია. გაზმომარაგება საერთოდ არ არის. და თუ გვინდა რომ ვიზრუნოთ ეკოლოგიაზე, თუ გვინდა რომ განვითარდეთ, აუცილებელია რომ 21 საუკუნეში ერთ-ერთ ნომერ პირველ კურორტს მქონდეს გაზმომარაგება. კი ბატონო, ალბათ ამ მიმართულებასაც მიაქცევენ ყურადღებას შესაბამისი უწყებები და ბოლოს ლევან, სანამ დაგემშვიდობები, მინდა პროგნოზებზეც კითხოთ და ჯავშნებზე კითხოთ. პირველ რიგში მომავალ თვეებზე თუ გაქვთ ჯავშნები მიღებული და ისევ ამ შემთხვევაში დომინირებს თუ არა აზიური ბაზარი? აზიური ბაზარი ზამთრის უკაცრავად კამერა. დიახ, გვესმის შენი ხმა ლევან, შეგიძლია ისაუბრო. კი, ზამთრის ჯავშნები ნელ-ნელა ზამთრის ჯავშნების მიღება ნელ-ნელა დაწყებული არის და არა, აზიური ბაზარი არ დომინირებს, იმიტომ რომ აზიურ ბაზარს ზამთრის სეზონი არ აინტერესებს.
ანუ ვინ არის ის მთავარი კონტინგენტი, ვინც ჯავშნის? ნუ ზამთარში მაინც უფრო პოსტ საბჭოთა ქვეყნები და შიგადაშიგ ევროპის ქვეყნებიც ჯავშნიან. კი ბატონო. ლევან, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა, რომ ჩაგვერთეთ და ჩაგვაყენე საქმის კურსში, რა ხდება სვანეთში მიმდინარე ტურისტულ სეზონზე. მადლობა პირველ რიგში ჩართვისთვის და დაგემშვიდობები წარმატებულ სეზონს გისურვებ. ლევან დადვანს უსმენდით ლაჰილის მფლობელს პირდაპირ ეთერში. რაც შეეხება დღის სხვა თემებს, ფასების კომისიის მიმართ არსებული მაღალი მოლოდინების მიუხედავად ის შედეგი არ დადგა, რასაც ველოდით. ამის შესახებ BMG-სთან გადასახადის გადამხდელთა კავშირის თავმჯდომარე პურფუნთუშეულის მწარმოებელი კომპანია MCB ჯორჯიას ხელმძღვანელი ალექსანდრე რატიშვილი აცხადებს. მისი თქმით, მიუხედავად იმისა, რომ პროცესში დიდი ენთუზიაზმით ჩაერთო, კომისიის დასკვნები ზოგად ხასიათს ატარებს და დაანონსებული სერიოზული წინსვლა ამ დრომდე არ ჩანს. რატიშვილის განცხადებით, ბიზნესს ჰქონდა მოლოდინი, რომ კომისია ადგილობრივი წარმოების ხელშემწყობ რეფორმებს ჩაუყრიდა საფუძველს, თუმცა რეალობა განსხვავებული აღმოჩნდა. ამასთან მისივე შეფასებით ბაზარზე არსებული გარკვეული ფასდაკლებები არა კომისიის მუშაობის, არამედ კერძო სექტორის ინიციატივის შედეგია. ძირითად პროდუქტებზე კი ფასები კვლავ მაღალი რჩება. ამასთან ბიზნესმენი მიიჩნევს, რომ ფასებზე პირდაპირ ზემოქმედება საბაზრო ეკონომიკის პრინციპებს ეწინააღმდეგება და გამოსავალი მხოლოდ ფუნდამენტურ რეფორმებშია. ამის მოლოდინი მქონდა, რომ ამ ფასების კომისიის მუშაობას მოყვებოდა ისეთი რეკომენდაციები პარლამენტიდან, საპარლამენტო კომისიიდან, რომელიც მთავრობას მისცემდა საშუალებას ბევრი ისეთი რეფორმა განეხორციელებინა და ცვლილება, რაც ამ ადგილობრივი წარმოების პრობლემებს მოხსნიდა, რადგან ერთ-ერთ მათგანზე წელადაც ვისაუბრეთ, ხო? თუმცა სამწუხაროდ ამ 4 თვის და მეტის მუშაობის განმავლობაში სამწუხაროდ ესეთი მკაფიო დასკვნა, რომელიც გარკვეულ კონსულტაციის ხასიათს მიიღებდა და პირდაპირი ანალიზის საფუძველზე რაღაც პირდაპირ რეკომენდაციებს გასცემდა, ჯერჯერობით არ არის. იქ ცოტა ზოგადი საუბრებია და შედეგებსაც ხედავთ. არაფერი დიდი არ შეცვლა, გარდა იმისა, რომ ეგრეთ წოდებულმა საცალო ქსელებმა თავისი ინიციატივით გადაწყვეტეს გარკვეულ პროდუქტებზე გარკვეული ფასდაკლების კალათების შექმნა და ეს მათი პირადული დამსახურება, მათ მადლობა ეკუთვნით ამისთვის, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ის მასშტაბი არ არის პრობლემის მოგონების, რისთვისაც ამხელა პრემიერით დაწყებული პარლამენტის კომისიის გრძელებული და მთელი ამდელხელა მოძრაობა დაიწყო. ფასების კომისიის შედეგი კი ამ ეტაპზე ელექტრონული პორტალი შექმნა, რომელსაც უახლოეს დღეებში 10-მდე არასასურსათო ყოველდღიური მოხმარების ჰიგიენის პროდუქტებიც დაემატება. როგორც რიტეილ ასოციაციაში აცხადებენ, სავაჭრო ქსელებამ მონაცემების ატვირთვა უკვე დაიწყეს და პროცესი მიმდინარე კვირის ბოლომდე დასრულდება. შედეგად მომხმარებლები ასევე შეძლებენ კონკრეტულ მომენტში სხვადასხვა სავაჭრო ქსელში ყველაზე დაბალი ფასი მარტივად შეადარონ და სასურველი არჩევანი გააკეთონ. რიტეილ ექსპერტი მირანდა მანჯგალაძე ამბობს, რომ იკალათა GOV-ი შეიძლება მიჩნეული იყოს ინფორმაციულ წყაროდ, თუმცა მნიშვნელოვანია უფრო გრძელ ვადაში დაკვირვება. რეალურად მოახდინა თუ არა ამ პლატფორმამ სამომხმარებლო კალათის ერთიანი ფასის შემცირება. შესაძლებელია პლატფორმამ იმოქმედოს ფასებზე და გამოიწვიოს ის, რომ რეალურად ერთ სივრცეში, როდესაც მომხმარებელი აფასებს სხვადასხვა ქსელების ფასებს, ბუნებრივია ეს წარმოშობს იმას, რომ ფასი იყოს დაბალი. ბევრი პლატფორმა მინახავს, მილიონობით ლარი და დოლარი დახარჯულა, მაგრამ პლატფორმა თუ არ გამოიყენა მომხმარებელმა, ის პლატფორმა კარგავს ნებისმიერ, ესე რომ ვთქვათ, აზრს, ხო? ამიტომ კონკურენციის აგენტოს მხრივ ერთის მხრივ უნდა შედარდეს ფასები, რამდენად შემცირდა კალათაზე პერიოდიდან პერიოდამდე და აქ თუ გვექნება 20-30%-იანი კლება, ვფიქრობ, რომ ეფექტურია და შესაბამისად კარგია. მეორეს მხრივ იქნება რამდენად გაიზარდა ტრაფიკი, ანუ მომხმარებლის გამოყენება ამ პლატფორმის, სახელმწიფო ბიუჯეტიდან ადმინისტრაციული ხარჯები გაიზრდება. ნახეთ, ჩვენ რომ ვამბობთ, რომ 13 პროდუქტი გვაქვს და ეხლა ჰიგიენური საშუალებები დაემატება, ძალიან კარგია. თუმცა ნახეთ, რაც უფრო გაიზრდება ინფორმაციული მიმოცვლის საჭიროება, ვიღაცა ხო უნდა იჯდეს და ამას აკონტროლებდეს, ღებულობდეს, ადარებდეს, ტექნიკურად მოყავდეს და ასე შემდეგ. გამართლებული უნდა იყოს ის ხარჯი, ჩემი აზრით, თუ ამას ეკონომიკურად და ბიზნესურად მიუდგებით, რასაც დახარჯავს სახელმწიფო იმისთვის, რომ ინფორმირებულობა იყოს მაღალი მომხმარებლის, ადმინისტრაციული ხარჯი ამ სისტემის გამართვისთვის რაც ჭირდება, ასევე გამართლებული უნდა იყოს და სარგებელი იმაზე მეტი უნდა იყოს, ვიდრე დანახარჯია. საქმის კურსი ამ დროისთვის დასრულებულია, 17 საათსა და 30 წუთამდე გემშვიდობებით დროებით.